წარმოდგენილი პროექტების შერჩევის პროცედურები და დეტალურობები. Ну, საბოლოოდ ეხლა ჩვენ ვიფიქრეთ რა ფორმით უნდა მომხდარიყო აი ამის ჩამოყალიბება და რადგან პროექტების შერჩევაზეა საუბარი, ალბათ პროექტების შერჩევა გულისხმობს უპირველესად აი ამ შერჩევის პროცედურების გავლას და კრიტერიუმების განსაზღვრას. სწორედ ეს პროექტი აი ამ სახით არის წარმოდგენილი. ეხლა ესე იგი ამ ბიუჯეტის აი ამ ფონდიდან გამომდინარე, რა მიზნით ხდება ეს შერჩევის პროცედურები, კრიტერიუმები, შემდეგ მოდის რაღაც პროექტები მოიცავს თავშესაფრის დარწმუნებული ინვესტორი ამით და სხვა თოვლი პროექტების ფინანსურ გადაჭერას, ანუ ყველა პროექტები წარმოდგენილი იქნება სწორედ ამ კომისიის მიერ. ამ დაგილების მიზნებით წარმოდგენილი პროექტების გამოყენების მიზნით კომისია ეკრიბება თვეში ერთხელ ამ და საჭირო ძალებს. წარმოდგენილი პროექტების მიხედვით თუ თქვათ არის საკმარისი რაოდენობა პროექტებისა, შეიძლება უფრო თვეში ორჯერაც მოხდეს შემოსული პროექტი, რომელიც დეკემბრის შუა რიცხვებში შემოვიდა, ამ კომისიის კომპეტენციას ეკუთვნის, ამ კომისიის კომპეტენციას ეკუთვნის, მაინტერესებს ახლა კიდე ერთი ამ ადას დაელოდებიან ამ შემთხვევაში, კომისია კიდე ერთი ამ ადას ელოდება, უკვე... არა, ის უკვე სასწრაფოდ მოხდება, მაინდა ის უკვე ძველია და შემოსულია. ქონდა კომისია, არსებობდა კომისია, რომელიც იღებდა გადაწყვეტილებას. ხო, ამიტომ 1%-იც არ ყოფილა დაშვებული იმაზე, რომ ვიღაცას უნდა დაკისრებოდა პასუხისმგებლობა და ერთპიროვნულად მიიღო ამის გადაწყვეტილება. გოგოხია იქნებოდა ეს, თუ არაია. მუხლი მეექვსე კომისიის შემადგენლობა განისაზღვრა 7 წევრით. ეხლა აი ამ 7 წევრიდან საკრებულოს თავმჯდომარე ან საკრებულოს თავმჯდომარე მოადგილე კომისიის წევრი? თავმჯდომარე იქნება. აბა რა თქმა უნდა, მერაბა მე ვთლიანად არასამთავრობო ორგანიზმია. არა, ესე იგი, საკრებულოს თავმჯდომარე ან მოადგილეები საკუთრივ შემთხვევაში იქნება კომისიის თავმჯდომარე. არა, მე თავიდან ვფიქრობ, ჩვენ დაგვიდებით, ვინც უნდა იყოს. არა, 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 არა. თავმჯდომარე, საერთოდ ვიზახი, რომ არასამთავრობოებს ვაზრებთ ფართო სპექტსა, ყველა მერის მოადგილე კომისიის წევრი, საკრებულო ჯანდაცვის საკითხი და კომისიის თავმჯდომარე მერი ჯანდაცვის საკითხი. შემდეგ, მასალიანი. ვიღა დარჩა? მასალიანი, მასალიანი, გეტყვი ვიღა დარჩა. შემდეგ მოდის ისე თავმჯდომარე იქნება. ან საკრებულოს თავმჯდომარე ან მოადგილეების აკომის შემთხვევაში, შემდეგ მერის მოადგილე კომისიის წევრი. საკრებულო ჯანდაცვის სოციალური საერთო კომისიის თავმჯდომარე, რაც მომდა კომისიის წევრი იქნება, იმიტომ ეს მიმართულება და ის უნდა იყოს კომისია უნდა იყოს და შესაბამისად იგივე მერის სამსახური, ხო? იგივე ჯანდაცვის სოციალური საერთო სამსახურის უფროსი იგივე მიმართულებით უნდა იყოს კომისიის წევრი. ხო? ხო, მერის სამსახური. და ამის შემდეგ მოდის უკვე არასამთავრობო ორგანიზაციის წარმომადგენლები. ესე იგი 7-ია, ხო? 1 2 3 4 5 6. ანუ უმრავლესობა მაინც არის შემოგებო ხელისუფლების და არასამთავრობო ითქვის თუ არ ითქვის ხელისუფლება იღებს გადაწყვეტილებას. ამიტომ ბლეფია ის, რომ არასამთავრობო ორგანიზაციისთვის ღია ამ კომისიის კარი. ახალგაზრდა ასოციაცია. კი ბატონო, კიდე დამჭირვალობა საქართველო. კარგია. არ ვიცი ზუსტად ამის. კი და დემოკრატიული ჩართულობის ცენტრი. კი ბატონო, დემოკრატიული ჩართულობის ცენტრი ინიშნება. Ну, წარმოადგენელი ალბათ სავარაუდოდ არის ხელმძღვანელი თუ ალბათ სავარაუდოდ. მე კონკრეტული შენიშნები მქონდა წარმოადგენელ დებულებასთან დაკავშირებით. ეს არის უბრალო დებულება, რომელიც ლეგიტიმაციას აძლევს სპეციალურ კომისიას დაიწყოს ამაზე მუშაობა. მთავარია, რომ ეს პროცესი დაიწყო. აი, უკვე დამოკიდებული იქნება იმ სპეციალურ კომისიაზე, რომელიც უნდა დაამტკიცოს საკრებულომ, რა შეეხება წარმოადგენელ კანდიდატურას, ჩვენ წარმოადგენელ კანდიდატორებთანაც მქონდა ეს თქვა პრეტენზია, ნუ ფაქტურად წარმოადგენელ კომისიაში 4 არის ადგილობრივი ხელისუფლების წარმომადგენელი, მათ შორის საკრებულოს თავმჯდომარე, მათ შორის მერის მოადგილე, კომიტეტის თავმჯდომარე და სოციალური სამსახურის უფროსი. ეს ფაქტურად ნიშნავს იმას, რომ გადაწყვეტილების მიღების ბერკეტი რჩება ადგილობრივ ხელისუფლებას და არა იმ არასამთავრობო ორგანიზაციებს, როგორც ამას თავიდანვე იწყება ადგილობრივი ხელისუფლება. დანარჩენი ცოტა ნაადრევი იქნება.
გადაწყვეტილება ჩემი მხრიდან, რომ აი ხა ვისაუბრო, როგორ გადაწყვეტილებას მიიღებს კომისია, მე ძალიან დიდი იმედი მაქვს, რომ ისინი უბრალოდ იქნებიან ობიექტურები მენაბულ გადაწყვეტილებაში. რა არის ის მთავარი კრიტერიუმები, რასაც უნდა აკმაყოფილებდეს არასამთავრობო, რომელიც მოითხოვს ადგილობრივი ბიუჯეტიდან დაფინანსებას ან თანადაფინანსებას? Ну, ძირითადად მაინც ეს არის პროექტის შინაარსი, რომ სოციალურ საკითხს ეხებოდეს. ეს არის უპირველესი. Რო აი ამ პროექტის დაფინანსებით ჩვენ შევძლოთ მინიმალურად მაინც რომ დავეხმაროთ სოციალურად დაუცველთა ფენას. აი ეს არის მთავარი მიზანი. და თუ პროექტი წარმოგენილი იქნება შესაბამისი კრიტერიუმების დაცვით, ის რა თქმა უნდა გაივლის კომისიას და კომისია ინჯელებს და მაქსიმუმ შემთხვევაში ალბათ ყველა ასეთი პროექტი დაფინანსება ან სრულად, ან თანადაფინანსების კუთხით. გასაგები ახლა რაც შეეხება კომისიის წევრებს, რა კრიტერიუმებით მოხდა მათი შერჩევა? Ну კრიტერიუმები რა არის? მაინც საგრებულოს კომისია, ამიტომ საგრებულოს წარმოადგენლები უნდა იყვნენ, შესაბამისი სამსახურის წარმოადგენლები უნდა იყვნენ, ანუ სოციალურ საკითხთა და ჯანდაცვის საკითხთა კომისია მუშაობს თქვენ იცით საგრებულოში, ასევე შესაბამისი სამსახური მუშაობს მერიაში, მათი წარმოადგენლები უნდა იყვნენ, იმიტომ მათი საკითხებია ეს. და შემდეგ მოდის არასამთავრობოები.